დღეიდან ტექნიკის მაღაზიებმა მუშაობა განაახლეს. Grand Electronics-ის კომერციული დირექტორის განცხადებით, კომპანიებს ყველა მითითებული რეკომენდაციის დაცვა მოუწევს, მათ შორის როგორც მომსახურე პერსონალის ჯანმრთელობის მონიტორინგი, ასევე მაღაზიაში უნდა იყოს მომხმარებელთა შეზღუდული რაოდენობა და მას აუცილებლად პირბადე უნდა ეკეთოს. პირველ რიგში მომხმარებელი გადის დეზობარიერს, შემდეგ უკვე ხდება მისი ტემპერატურის შემოწმება, შემდგომში ხელის ხსნარებით დამუშავება და ამის შემდეგ უკვე მაღაზიაში ხდება მაქსიმალურად დისტანციის დაცვა, რასაც ასე ვთქვათ ამარტივებს მაღაზიაშივე იატაკზევე განთავსებული ნიშნულები. პანდემია დამატებითი ხარჯიც არის მეორე მხრივ, როგორც ასე ვთქვათ, სხვა კიდე ის დისკომფორტი, რომელიც შეიძლება მასთან ახლდეს. თებერვალი და მარტი ტექნიკის სფეროში ყველაზე პასიური პერიოდი არის და ამ პერიოდში კიდევ ყველაფერს დაემატა სრული, ასე ვთქვათ, გაყინვა მუშა პროცესის, არსებობდა ბევრი ფიქსირებული ხარჯი, რომლის შემცირება და კორექტირებაც კი შეუძლებელი იყო და ამან გამოიწვია ზარალი. თანამშრომლების ნაწილი იყო დასაქმებული ინტერნეტ გაყიდვებით იმ პერიოდში, როდესაც ეს იყო დაშვებული, თუმცა გარდაუვალი აღმოჩნდა გარკვეული ნაწილის უხელფასო შეებულებაში გაშვება. ბიზნესმენ თემურ ჭყონიას აზრით, ის ბიზნესები, რომლებიც კორონავირუსის გავრცელების პრევენციის მიზნით ჯანდაცვის უსაფრთხოების ნორმებს აკმაყოფილებენ, უნდა გაიხსნას. უნდა დავიცვათ ის რეგულაციები, რაც საქართველოსშია და მერწმუნეთ, ეს რეგულაციები მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებში რაც არის, იმას ემთხვევა. ჩვენ არ ვართ ამ მხრივ ორიგინალურები, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ წარმატებული ჩამორჩენილს უნდა ელოდოს, მიიჩნევს თემურ ჭყონია. შეგახსენებთ, რომ დღეს ეკონომიკის გახსნის მომდევნო ეტაპი ამოქმედდა. კიდევ ერთი განცხადება, რომელიც საქმის კურსთან ბიზნესმენმა გააკეთა ინვესტორებს ეხება. თემურ ჭყონია აცხადებს, რომ საინვესტიციო აქტივობების სტიმულირებისთვის საქართველოს მიმართ ნდობა უნდა გაიზარდოს. მისი თქმით, თუ ქვეყანა სურს, რომ იაპონური ამერიკული ინვესტიცია, რაც ჩინეთშია, გადმოვიდეს საქართველოში, საქართველოს უნდა გაეზარდოს ნდობის ფაქტორი. საქართველოს უნდა ენდონ, რომ ეს არის სტაბილური, სამართლიანი ქვეყანა, აცხადებს ჭყონია. მისივე თქმით, ინვესტორი თუ გაიგებს, რომ ეს არის ნდობით აღჭურვილი სამართლიანი ქვეყანა, სადაც ეროვნული ბანკის პრეზიდენტი იმ დონეზე დგას, რომ ბიზნესის განვითარებას ხელი შეუწყოს და ქვეყანაში სტაბილურობის განცდა არსებობს, მაშინ ამ მხრივ ნაკლები პრობლემები შეიქმნება. ამის მერე ეკონომიკის მინისტრმა და არა მარტო მან, ბიზნესმენებმა უნდა ეძებონ პარტნიორები იმ ქვეყნებში და მისცენ პირობა, რომ ეს არის ნდობით სავსე ქვეყანა, ჩვენ ვართ ბედნიერი ბიზნესმენები და უთხრან, თქვენც იყავით ბედნიერები ჩვენთან ერთად, განაცხადა თემურ ჭყონია. რომელ 400 კომპანიას თავაზობს საქართველოს ჩინეთიდან წარმოების გადმოტანას, ეკონომიკის მინისტრმა ნათია თურნავამ გადაცემა Forbes-ის კვირაში განაცხადა, რომ საქართველოს მთავრობა ამჟამად 400 საერთაშორისო კომპანიასთან აწარმოებს საინფორმაციო კამპანიას იმის თაობაზე, რომ მათ საკუთარი წარმოებების ნაწილი საქართველოში გადმოიტანონ. მინისტრის თქმით, COVID-19 კრიზისის ფონზე მთავრობამ სრულად გადაიაზრა პირდაპირ უცხოური ინვესტიციების მოზიდვის სტრატეგია და ის მიმართა იმ საერთაშორისო კომპანიებზე, რომლებიც დღეს ჩინეთში საქმიანობენ. მინისტრის ინფორმაციით, მოლაპარაკებები მიმდინარეობს იმ კომპანიებთან, რომელთა მიერაც ჩინეთში წარმოებული პროდუქცია ევროკავშირში მაღალი საბაჟო გადასახადით იბეგრება. ამ კომპანიებს კი საქართველოს ევროკავშირთან თავისუფალი ვაჭრობის შესაძლებლობას თავაზობს. საქართველოს უნდა ვიქცეთ აი ნომერ პირველ პლატფორმად, სადაც ბიზნესები აირჩევენ გადასვლას, სადაც გადაიტანენ თავისი მიწოდების ჯაჭვის გარკვეულ ნაწილებს ამ მთლიანად წარმოებებს. ჩვენ თავაზობთ იმ კომპანიებს, ვინც ჩვენთან გადმოიტანს თავის წარმოების ნაწილს, უბაჟო ვაჭრობის შესაძლებლობას ევროკავშირთან. შესაბამისად, ჩვენ ვართ მზად დამატებითი სტიმულირების ბერკეტები აწარმოეს საქართველოში პროგრამის ფარგლებში, შევთავაზოთ იმ კორპორაციებს, იმ კომპანიებს, ვინც გადაწყვეტს ამ პერიოდში შემოვიდნენ საქართველოში. Silk Road ჯგუფმა ტელეგრაფის შენობის მოსაწყობა 15 მილიონი ევრო მოიზიდა. ამის შესახებ ინფორმაციას Silk Road ჯგუფი ავრცელებს. Silk Road ჯგუფმა დანიის საინვესტიციო ფონდთან საინვესტიციო ხელშეკრულება 15 მილიონი ევროს დაფინანსების თაობაზე უკვე გააფორმა. როგორც კომპანიაში განმარტავენ, 220 ნომრიანი სასტუმრო 350 სამუშაო ადგილს შექმნის. ხოლო პროექტის საბოლოო ვარიანტი პირველ სართულზე საკვები ობიექტების, ხოლო სახურავზე კი ტერასის მოწყობას ითვალისწინებს, ასევე საკმაოდ მოცულობითი შიდა ეზოს რეკონსტრუქციას და საკონფერენციო სივრცეებს.
ჩვენ მივესალმებით დანიის საინვესტიციო ფონდის IFU-ს გადაწყვეტილებას 15 მილიონი ევროს ინვესტიციის თაობაზე კონკრეტულად ესეთ მსხვილ და საინტერესო პროექტში. განსაკუთრებით მისასალმებელია ეს პოზიტიური გადაწყვეტილება დღეს, როდესაც მთლიანად გლობალურად ტურიზმის ინდუსტრია გამოწვევის წინაშე დადგა. ინვესტორები, ვინც გეგმავდნენ ტურიზმის ინდუსტრიაში ინვესტიციის განხორციელებას, რა თქმა უნდა, გარკვეული გამოწვევის წინაშე დგანან. მაგრამ ჩვენ საქართველოს ხელისუფლება ვართ საკმაოდ ოპტიმისტურად განწყობილები იმ თვალსაზრისით, რომ საქართველოს ტურისტული ინდუსტრია კიდევ უფრო ძლიერი გამოვა ამ გამოწვევიდან, ამ კრიზისიდან, გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ ახალი კონკურენტული უპირატესობები გაგვიჩნდა და ჩვენ ვიქნებით პირველი ქვეყანა, ვინც გეგმაზომიერად გახსნით თავის ტურისტულ ბაზარს. ჩვენ გვაქვს ხედვა თუ როგორ ვაქციოთ ეს COVID-თან დაკავშირებული გამოწვევა და COVID-თან დაკავშირებული გამოცდილება, უნიკალური გამოცდილება ჩვენს სიძლიერეთ სოფლიო ბაზარზე და აქედან გამომდინარე ეს ინვესტიცია, რომელიც განახორციელა IFU-მ, კიდევ ერთხელ ადასტურებს იმ ზომიერ ოპტიმიზმს, რა ოპტიმიზმითაც ჩვენ ვუყურებთ ჩვენი ტურიზმის მომავალს. ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკმა საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფს 25 მილიონი დოლარის ოდენობის სასესხო დაფინანსება გამოუყო. განცხადებას თავად EBRD ავრცელებს. დაფინანსება წარმოადგენს EBRD-ის სოლიდარობის პაკეტის ნაწილს, რომელიც განკუთვნილია კრიზისის ეკონომიკური ზეგავლენის წინააღმდეგ საბრძოლველად. თანხების საშუალებას მისცემს საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფს მოახდინოს 6 მთავარი საავადმყოფოს ადაპტირება COVID-19 პაციენტებისთვის. ასევე გააძლიეროს დიაგნოსტიკური შესაძლებლობები, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ვირუსის განვითარებისთვის თვალის მიდევნების თვალსაზრისით. თბილისის საერთაშორისო აეროპორტის ზედიზედ მე-7 და აღმოსავლეთ ევროპის საუკეთესო აეროპორტებს შორის მოხდა ინფორმაციას თბილისის და ბათუმის საერთაშორისო აეროპორტების მმართველი კომპანია ავრცელებს. Skytrax World Airports Awards 2020-ე მგზავრთა გამოკითხვის შედეგად ბუდაპეშტის, ბუქარესტის, ტალინის, კიევის, ბორისპოლის, რიგის, ბელგრადის, ბრატისლავას, თბილისის, სკოპიესა და სოფიას საერთაშორისო აეროპორტები 2020 წლის აღმოსავლეთ ევროპის 10 საუკეთესო აეროპორტად დასახელდნენ. შეგახსენებთ, Skytrax-ი გავლენიანი ბრიტანული საკონსულტაციო კომპანია, რომელიც 1999 წლიდან მსოფლიოს აეროპორტებსა და ავიაკომპანიებში მომსახურების ხარისხს იკვლევს და აფასებს. უძრავი ქონების საკონსულტაციო კომპანია Cushman & Wakefield დეველოპერული ბაზრის უახლეს სტატისტიკას აქვეყნებს. აპრილის მონაცემები ადასტურებს, რომ კომპანიების ახალი პროექტების 11% შეჩერებულია, ხოლო 67% კი შეფერხდა, რაც შეეხება მიმდინარე პროექტებს. კომპანიების 67% ამბობს, რომ პროექტების დაწყება მინიმუმ 3 თვით, მაგრამ რეალისტურად 1 წლით გადავადდება. გასაკვირი არ არის, რომ დეველოპერული სექტორი გლობალური პანდემიის გავლენით შემოსავლების შემცირებას ელოდება, თუმცა კომპანიების მიხედვით ფინანსურ დანაკარგებთან დაკავშირებული მოლოდინები განსხვავებულია. რიგი დეველოპერების პროგნოზით გაყიდვების რაოდენობა წლის ბოლომდე არ გაიზრდება. ნაწილი კი აპრილში განხორციელებული ტრანზაქციების შენარჩუნებაზე ფიქრობს. მცირე ნაწილი კი 20-დან 40%-იან ფასების ვარდნას ვარაუდობს. გამოკითხული კომპანიების 1/3-მა უკვე შეამცირა ფასები, ან სამომავლოდ გეგმავს შემცირებას. დანარჩენები კი საფასო პოლიტიკის გადახედვას არ გეგმავენ. ბიზნესისგან განსხვავებით სპეციალისტები უძრავი ქონების ბაზარზე ძირეულ ცვლილებებს არ ელოდებიან. ამ ეტაპზე ჩვენ ვერ ვხედავთ, რომ ფასები თვისობრივად ძალიან შეცვლილია, ან ფასები დაწეულია, თავიდან იყო მოლოდინი, რომ ფასები 40-35%-მდეც კი დაიწევდა და ხდებოდა ხშირად შედარება ამ კრიზისის 2008 წლის კრიზისთან, როდესაც რეალურად ფასების დაწევა მოხდა სადღაც 35%-მდე. ჩვენ ეს სახეზე არ გვაქვს, ნამდვილად ვერ დავადასტურებთ, რომ ფასები დაწეულია, თუმცა ამავე დროს ბაზარი შეჩერებულია. ჩვენი პროგნოზი არის, რომ სადღაც ბუნებრივია ამას მოყვება ფასების შემცირება, მაგრამ სადღაც 15-20%-მდე მაქსიმუმი. მარტისგან განსხვავებით აპრილში დეველოპერული კომპანიების პროგნოზები გაყიდვებთან დაკავშირებით გაცილებით პესიმისტურია. მათი გათვლებით საშუალო და დაბალი ბიუჯეტის სეგმენტში გაყიდვები დაახლოებით 90%-მდე შემცირდება. რაც შეეხება საყოფაცხოვრებო ფართების ღირებულებას, მათი გათვლებით ფასების შემცირება 20%-მდე ამოსაოდდნენ. შემცირებულ მოთხოვნასთან დაკავშირებით დეველოპერების მოლოდის განხორციელებული ტრანზაქციებიც ადასტურებს 2015 წლის ვალუტის გაუფასურებისა და საბერძნეთის კრიზისის, 2019 წელს კი სამაკო რეგულაციების გავლენით თითქმის 30%-ით შემცირებული გაყიდვების შემდეგ 2020 წლის კრიზისი დეველოპერული სექტორისთვის რიგით მესამე შემთხვევაა. თებერვალ-მარტში ტრანზაქციების რაოდენობა თითქმის 17%-ით შემცირდა.
დეველოპერების უმრავლესობას დაწყებული აქვს ანტიკრიზისულ გეგმაზე მუშაობა. მათი თქმით, გადასახადების შემსუბუქება და ცეცხლის სუბსიდირება მათთვის სასიცოცხლო მნიშვნელობისაა, რადგან ეს სექტორს კრიზისთან გამკლავებაში დაეხმარება. თუმცა მოთხოვნის სტიმულირებისთვის ისინი აუცილებელ პირობად იპოთეკური სესხების გაცემის გამარტივებას ასახელებენ. მნიშვნელოვანი არის საბანკო სექტორის პასუხი ამ სიტუაციაზე და უძრავი ქონების თუნდაც შესყიდვის უნარიანობას უძრავი ქონების ბაზარზე განაპირობებს იპოთეკური სესხები, ამიტომ რა პოლიტიკა ექნებათ ბანკებს, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. თუმცა მოგეხსენებათ, საბანკო სექტორი კერძო სექტორია და ბუნებრივია ისინი თავიანთ რისკებს აფასებენ. აქაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ არ მოხდეს ამ რისკების შეფასება გადამეტებით და ზედმეტად, ასე ვთქვათ, ბანკებმა არ დაიცვან თავი და არ მოხდეს მოსახლეობის მხრიდან სესხებზე ხელმისაწვდომობის შემცირება. იმიტომ რომ ეს აუცილებლად გამოიწვევს დამატებით კიდე ნეგატიურ ეფექტს და დეველოპერებსაც უარეს მდგომარეობაში ჩააგდებს და მოსახლეობასაც. კვლევის ავტორები ამბობენ, რომ მოთხოვნის ზრდა უძრავი ქონების ბაზარზე, როგორც საქართველოში, ისე მსოფლიოში, პანდემიის ხანგრძლივობაზეა დამოკიდებული და სავარაუდოდ კრიზისის შემდეგ დაახლოებით 6 თვიდან 1 წლის ვადაში დაიწყება. ზაფხულის შუიდან გამოჩნდება ყველაზე კარგად ფასების ცვალებადობა, ასე უპასუხა BMG-ს შეკითხვას გალთენ ტაგარტის უფროსმა ანალიტიკოსმა კახას ამყურაშვილმა თბილისის უძრავი ქონების ბაზრის მიმოხილვის შემდეგ. BMG-s კითხვაზე, რომელიც ეროვნული ბანკის მაკროეკონომიკურ პროგნოზს ეფუძნებოდა, რომლის მიხედვით საბაზო სცენარით წელს უძრავ ქონებაზე ფასების 5%-იანი კლებაა მოსალოდნელი, პესიმისტური სცენარი კი 15%-იანი გაიაფებაა მოსალოდნელი, როგორია გალტის პროგნოზი, კახას ამყურაშვილმა შემდეგი პასუხი გასცა. იმის გათვალისწინებით, რომ ლარი გაუფასურებულია წლის დასაწყისთან შედარებით, ალბათ 10%-მდე მაინც უნდა ველოდებოდეთ დოლარში ამ კორექციას. გააჩნია ლარის კურსი საიწავა და გაჩერდება თუ არა 3.2 ნიშნულზე, სადაც დღეს არის ამ შემთხვევაში, განმარტა კახას ამყურაშვილმა. მთავრობა COVID-19-ისგან თავისუფალი მწვანე ტურისტული ზონების მოწყობას აანონსებს. პრემიერ-მინისტრმა ბათუმში ტურიზმის სექტორის საუბრისას ახალი პროექტი დააანონსა, რაც COVID-ისგან თავისუფალი ტურისტული ზონების შექმნას გულისხმობს. კახარიას განცხადებით, ამგვარი ზონები სავარაუდოდ შედარებით მცირე ზომის კურორტებზე შეიძლება მოეწყოს. ამასთან პრემიერის განმარტებით, მასობრივი ტურიზმის თვალსაზრისით ძირითადი გამწევი ამ სეზონზე აჭარა უნდა გახდეს. კახარიამ დღეს იმის შესახებაც გააკეთა განცხადება, თუ რატომ აირჩია მთავრობამ დახმარებისთვის პირველ რიგში ტურიზმის სექტორი. ეს პრემიერის თქმით განპირობებული იყო ორი ძირითადი ფაქტორით. თუ რა ზიანი მიიღო სექტორმა COVID-19-ისგან გამომდინარე და რამდენად დიდ წვლილს თამაშობდა ის ქვეყნის ეკონომიკაში. გაძვირდება თუ არა ავიაბილეთების ავიაციო სფერო ორ ნაწილად იყოფა. ერთი ნაწილი ფასების ზრდას პროგნოზირებს, რადგანაც ავიაკომპანიებს დამატებითი ხარჯები ექნებათ კორონავირუსის გავრცელების თავიდან აცილების მიზნით, მაგალითად, განიხილება, რომ ბორტზე სოციალური დისტანციის გამო შუა სავარძელი შესაძლოა გაუქმდეს. მეორე ნაწილი კი პირიქით ირწმუნება, რომ ავიაბილეთები არ გაძვირდება და ხარჯებს გაიაფებული საავიაციო საწვავი დააბალანსებს. ვიზიარის კორპორატიული კომუნიკაციების ხელმძღვანელი ანდრაშ რადო BMG-სთან აცხადებს, რომ მისი საფასო პოლიტიკა შენარჩუნდება და ბილეთები არ გაძვირდება. ინფორმაციისთვის საქართველოს საზღვრები უცხოელი ვიზიტორებისთვის 1 ივლისი ხსნება. ჩვენი საფასო პოლიტიკა იგივე დარჩება, ფასები შენარჩუნდება დაბალ დონეზე. ვიზიარის ბიზნეს მოდელი კლიენტების მაღალ ლოიალურობასა და დაბალ ფასებზეა დამყარებული. შემიძლია დარწმუნებით ვთქვა, რომ საქართველოს მოქალაქეებისთვის ფასები იგივე იქნება, რამდენადაც გსურს ბორტი შევსებული გქონდეს. ალბათ დიდ ავიაკომპანიებს მოუწევთ ფასების ზრდა, რადგანაც მათ სჭირდება დამატებითი თანხები ოპერირებისთვის. იცით, რომ ფასები ძირითადად მოთხოვნაზეა დამოკიდებული. ვიზიარი ეცდება დაებრუნოს მგზავრები და გადაიყვანოს რამდენადაც შესაძლებელია მეტი ადამიანი, რომლებსაც სურთ მოგზაურობა. ფიქრობ, ბევრი უცხოელი გამოჩნდება, რომლებსაც სურთ საქართველოს სტუმრობა. ეს უმშვენიერესი ქვეყანაა სტუმარ მასპინძლობის კარგი ტრადიციით. ფიქრობ, ეს საქართველოს ეკონომიკასაც დაეხმარება გაძლიერებაში. კიდევ ერთი თემა, რომლის გარკვევასაც BMG ვიზიართან შეეცადა, ფრენების აღდგენას უკავშირდება. შეგახსენებთ, ეკონომიკის სამინისტრო უკვე აწარმოებს მოლაპარაკებებს ვიზიართან, რათა ფრენები აღდგეს, თუმცა რა მიმართულებებზე და რა პირობები ჯერ ცნობილი არაა. დაბალ ბიუჯეტიან ავიაკომპანიაში ამბობენ, რომ ფრენები უპირველეს ყოვლისა იმ მიმართულებებზე აღდგება, სადაც განსაკუთრებული საჭიროებაა. დეტალებზე საუბარი მათაც უჭერთ.
ამ ეტაპზე ვითვალისწინებთ იმ შეზღუდვებს, რაც ქვეყანას აქვს დაწესებული კორონავირუსის გავრცელების საწინააღმდეგოდ. როგორც კი საზღვრები გაიხსნება და შეგვეძლება ოპერირების განახლება, გვეგმავთ ქუთაისიდან ფრენების ახლიდან დაწყებასაც. როგორც სხვა ქვეყნებში საწყის ეტაპზე, საქართველოშიც გვეგმავთ, რომ ფრენები დავიწყოთ იმ მიმართულებებზე, სადაც გადაუდებელ საჭიროებას წარმოადგენს. გულისხმობ ისეთ შემთხვევებს, როცა ადამიანებს სურთ საკუთარ ოჯახებში დაბრუნება საქართველოში ან პირიქით, საქართველოდან. ეს ასევე შეიძლება იყოს სამედიცინო საჭიროებების გამო ფრენა და ასე შემდეგ. ასევე ჩვენი სეგმენტია ადამიანები, რომლებსაც საკუთარი ბიზნესის გამო სურთ ქვეყნის დატოვება. მიმართულებებზე საუბარი ახლა სპეკულაცია იქნება, რადგან ველოდებით სხვა ქვეყნებს, როგორ გადაწყვეტილებებს მიიღებენ ისინი. მეტი ინფორმაცია მოგვიანებით გვეცოდინება, რამდენადაც ევროპის ძირითად ქვეყნებში ისევ შეზღუდვებია. საქართველოს საავიაციო ბაზარზე წარმოდგენილი 36 კომპანიიდან 18-მა ფრენების აღდგენის სურვილი უკვე გამოთქვა. ამის შესახებ ინფორმაციას ეკონომიკის სამინისტრო ავრცელებს. ნათია თურნავას განცხადებით, ყველა სამედიცინო გაიდლაინის დაცვა მნიშვნელოვანი წინაპირობაა იმისა, რომ საქართველოში ტურისტული სეზონი ახალი რეალობის გათვალისწინებით გაიხსნას. თუ არ ჩავთვლით იმას, რომ შემცირდება ბუნებრივია სადაზღვევო პრემიების მოცულობა და გაყიდვებში პრობლემები შეიქმნება, ასევე მნიშვნელოვნად ჩემი აზრით შევფერხდებით იგივე შინაარსის სავალდებულო დაზღვევის პროცესი, რომელიც დაწყებული ჰქონდა და საკმაოდ ეფექტურად მივიწევდით წინ ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან ერთად, შევფერხდება, ძალიან დიდი ეჭვი მაქვს. ჩვენი აზრით დღეს ძალიან მნიშვნელოვანია იგივე საყოველთაო შინაარსის დაზღვევების, ესე ვთქვათ, ამოქოქვა, მათ შორის ჯანმრთელობის დაზღვევის კუთხით შეგვიძლია რომ ვიფიქროთ და ვიზრუნოთ საყოველთაო დაზღვევაზე დაშენებითი პროდუქტების რეალიზაციის თვალსაზრისით, რადგან დავინახეთ, რომ ჯანდაცვა არის ის სფერო, რის წინაშეც ყველა ჩერდება და აქედან გამომდინარე, სადაზღვევო სექტორის აქტიურად ჩართულობა თუნდაც საყოველთაო დაზღვევის კომპონენტში სახელმწიფოს უფრო შეუმსუბუქებს და ესე ვთქვათ, საბიუჯეტო ტვირთს უფრო მეტად გამოუთავისუფლებს და რა თქმა უნდა, სავალდებულო მესამე პირების წინაშე პასუხისმგებლობა ნეტა იყოს მოგება, რომ ის არ დავბეგროთ. ჩვენ ხა რეალისტები რო ვიყოთ, უფრო მეტად მნიშვნელოვანია, რომ ახალი ბაზრები მოვითხოვოთ, ვიდრე ის პირობები, რომელიც ეფექტს არ მოგვცეს. მნიშვნელოვანია ასევე კაპიტალისტთან დაკავშირებული თემები, რომ სწორად დავალაგოთ დროში, როდის რა მოგვიწევს, რომ ვიყოთ ჩვენს გამზადებულები და ყველაზე მთავარი მოთხოვნა დღეს თუ რამე იქნება, არის სწორი ბაზრის და ადეკვატური საბაზრო, ესე ვთქვათ, პირობების შექმნა სახელმწიფოს მხრიდან. ჩვენზე ციფრიებს გავლენას აღნიშნული მდგომარეობა უბრალოდ იმის გამო, რომ მოცემულმა კრიზისმა გავლენა იქონია ბაზრის სხვა მონაწილეებზე, ან საუბარი მაქვს პირველ რიგში ტურისტულ კომპანიებზე და ტურისტულ დაზღვევაზე. რეალობა ის არის, რომ არანაირი ფრენები დღეს არ არის, შესაბამისად მიმოსვლაც არ არის, ავტომატურად ტურისტული დაზღვევის მიმართულება შეიძლება ითქვას, რომ გაჩერებული. ანუ შემოსავლის ნაწილში თავისთავად ხადია გვექნება ჩვენ გარკვეული დარტყმა, უბრალოდ მე არ შემიძლია ვთქვა, რომ ეს დარტყმა იქნება რაღაც საოცრად დიდი, თუმცა არც იმის თქმა შემიძლია, რომ ეს იქნება უმნიშვნელო. ჩვენი ბაზრის დომიდან გამომდინარე დარტყმა რაც იქნება საგრძნობი. თუ დახმარება გვინდა, რომ დავარქვათ ამ სიტყვას, ქართული ეკონომიკისთვის ნებისმიერი დახმარება ავტომატურად ირიბად და არის ჩვენი ინდუსტრიისთვის ხელშეწყობილი. მე ვფიქრობ, რომ კონკრეტულად პანდემიას და კონკრეტულად არსებულ სიტუაციას არაფერი ახალი ჩვენთვის არ წარმოუქმნია გულისხმობ დახმარების საჭიროების კუთხით. ჩვენ რასაც პანდემიამდე ვთვლიდით, რომ ჩვენი ინდუსტრია სჭირდებოდა და ვთვლიდით, რომ ჩვენი ინდუსტრიის განვითარებისთვის ეს იქნებოდა მნიშვნელოვანი, ახლაც იგივე აზრზე ვართ. ერთადერთი რაც ახლა საუბრისას რაც შეიძლება პანდემიასთან იყოს კავშირში, თუმცა ესეც კვლავ საგადასხადებია, არის გარკვეული დეტალი, რომელიც სადაზღვევო ინდუსტრიაში განსხვავებულად რეგულირდება, ვიდრე მაგალითად საბანკო ინდუსტრიაში, საუბარი მაქვს რეზერვების საგადასხადო ხედვაზე და მე ვფიქრობ, რომ ეს ძალიან კარგი იქნება და ძალიან მნიშვნელოვანი იქნება. თუ მოხდება ამის კუთხით მუშაობა, დაფიქრება და შეცვლა, ახალს არაფერს არ გვითხოვთ, დაახლოებით ისე, როგორც საბანკო ინდუსტრია თან ხდება რეზერვებზე საუბარი.
ძალიან ბევრი და რთული გამოწვევების წინაშეც დადგა სხვადასხვა ბიზნეს სექტორი და რა თქმა უნდა საკმაოდ მნიშვნელოვანი გავლენა იქონია დაზღვევის ინდუსტრიაზე. პირველი ეს არის რა თქმა უნდა ბიზნესის განვითარების თვალსაზრისით რა პრობლემებით შექმნა COVID-მა, ანუ პრაქტიკულად ძალიან შენელდა თვითონ ამ ინდუსტრიის განვითარების ტემპი, შენელდა იქიდან გამომდინარე, რომ გაყიდვების მაჩვენებელი არის მნიშვნელოვნად შემცირებული, ასევე ხდება უკვე გაფორმებულ კონტრაქტებში ცვლილებები, გამომდინარე იქიდან, რომ სხვადასხვა ბიზნეს სექტორი უბრალოდ გაჩერებულია ფუნქციონირება სხვადასხვა სასტუმროების და ტურიზმთან დაკავშირებული ინდუსტრიის და შესაბამისად სადაზღვევო კონტრაქტებიც უმეტესი მათგანი არის ან გაჩერებული. ჩვენ მთავრობასთან ასევე ნასაუბრები ვართ იმაზე, რომ თქვათ კონკურენციის პირობებთან მიმართებით გარკვეული ხელშეწყობა გვჭირდება, იმიტომ რომ არის რამდენიმე სადაზღვევო კომპანია, რომელიც ბანკთან აფილირებულია და გარკვეული ასე ვთქვათ პრეფერენციებით სარგებლობს, თუნდაც გაყიდვის თვალსაზრისით და ჩვენ გვაქვს რამდენიმე ასე ვთქვათ კონსულტაცია ოფიციალური ჩატარებული საკანონმდებლო ორგანოებთან და ასევე აღმასრულებელ ხელისუფლებასთან გვინდა რომ კონკურენციის შესახებ კანონში მნიშვნელოვანი ცვლილებები შევიდეს. დაზღვევა როგორც ფინანსური ორგანიზაცია არის ფინანსური ინსტიტუტი და ვრცელდება ყველა ის ასე ვთქვათ კომპონენტი, რაც ნებისმიერ ფინანსურ ასე ვთქვათ კომპანიაზე, ორგანიზაციაზე, ანუ საშემოსავლო კუთხით ეს ყველაფერი ჩვენზეც ვრცელდება. აქ არის საუბარი ესტონურ მოდელზე, რომელიც ჯერჯერობით არ ვრცელდება დაზღვევის ბიზნესზე და გვაქვს ძალიან აქტიური კომუნიკაცია, რომ ესტონური მოდელი უკვე ჩვენზეც გავრცელდეს. საქართველოს ეროვნული ბანკის საფინანსო სისტემის ხელშეწყობის მიზნით ახალ პროგრამას იწყებს. ების განმარტებით კომერციულ ბანკებს მათში არსებული უცხოური ვალუტის რესურსის უზრუნველყოფაში ჩადების სანაცვლოდ ეროვნული ბანკისგან ლარის რესურსის მიღების საშუალება ექნებათ. ეს კი ნიშნავს, რომ ეროვნული ბანკი კომერციულ ბანკთან სვოპის ხელშეკრულებებს გააფორმებს. ლარის რესურსი, რომელსაც ბანკები უცხოური ვალუტის უზრუნველყოფაში ჩადების სანაცვლოდ მიიღებენ, ქვეყნის ეკონომიკის დაკრედიტების გასაზრდელად მიიმართება. საქართველოში საპენსიო სისტემა 165,713 მოქალაქემ დატოვა. ეს კი ქვეყნის მთლიანი მოსახლეობის 4,4%-ია. კანონმდებლობის მიხედვით სისტემიდან გასვლას უფლება აქვთ იმ პირებს, რომლებიც რეფორმის ამოქმედების დროისთვის უკვე იყვნენ 40 წლის. პროგრამაში მონაწილეობას ავალდებულო იმ დასაქმებულთათვის, რომელთა ასაკიც 40 წელზე ნაკლებია. შესაბამისად, ამ ადამიანების ყოველთვიური ხელფასის 6% საპენსიო სააგენტოში მიემართება. სააგენტოს საინვესტიციო საბჭოს სხდომის მიხედვით ჯამურად პროგრამაში მონაწილეთა რაოდენობა 1,03,162 ადამიანს შეადგენს, რაც მთლიანად ქვეყნის მოსახლეობის 27%-ია. დემოგრაფიული მახასიათებლების მიხედვით სისტემის აქტიურ მონაწილეთა 58% კაცია და 42% ქალი. 11 მაისის მდგომარეობით საპენსიო ფონდის ჯამური ზომა 726 მილიონ ლარს შეადგენს. ჯამურად ფონდში ყოველთვიურად საშუალოდ 45-50 მილიონი ლარი ირიცხება. თბილისის მერია ჭავჭავაძის გამზირს დაახლოებით 1 თვეში გახსნის. ამის შესახებ თბილისის მერის მოადგილე მაია ბითაძემ განაცხადა, როგორც ბითაძემ აღნიშნა, გამზირზე ბოლო ეტაპის სამუშაოები მიმდინარეობს. რაც შეეხება გამზირზე ავტობუსების მოძრაობის სქემას, მერის მოადგილემ განმარტა, რატომ მიიღო მერიამ გადაწყვეტილება ჭავჭავაძეზე ბასლაინის შუაში მოეწყო. ამასთან მაია ბითაძემ აღნიშნა, რომ ჭავჭავაძის მკვეთ ქუჩებზე მცირე ზომის 8 და 10 მეტრიანი ავტობუსები და მიკროავტობუსები სიტი ლაინებზე იმოძრავებენ. მისივე თქმით, ავტობუსების ზოლი ქუჩის შუაში მელიქიშვილის გამზირზეც იქნება, თუმცა მერის მოადგილის განმარტებით ეს მხოლოდ მას შემდეგ მოხერხდება, რაც გამზირს რეაბილიტაცია ჩაუტარდება. რაც უფრო მეტი ადამიანი გამოვა სამსახურებში, საზოგადოებრივი ტრანსპორტის საჭიროება მეტად დადგება და გახსნის პროცესს დააჩქარებს. ამის შესახებ განცხადება თბილისის მერის მოადგილე მაია ბითაძემ გააკეთა, როგორც მან აღნიშნა, კორონავირუსის გავრცელების პრევენციისთვის შექმნილი უწყებათა შორის საბჭო საზოგადოებრივი ტრანსპორტის ქსელში გაშვებასთან დაკავშირებით ჯერ კიდევ მსჯელობს. უფუნების აგნების გლობალური გაყიდვები, მათ შორის ტანსაცმლის, სამკაულების, საათების და აქსესუარების შესაძლოა წლის მეორე კვარტალში 50-60%-ით შემცირდეს. საკონსულტაციო კომპანიის Bain & Company-ის დასკვნის მიხედვით ამის მიზეზი კორონავირუსის ეპიდემიის გამო ასეთ პროდუქციაზე მოთხოვნის კლება.
ამის შესახებ ინფორმაცია CNBC ავრცელებს. მიუხედავად იმისა, რომ ზოგიერთი სახელმწიფო ეპიდემიის გამო დაწესებულ მკაცრ ზომებს არბილებს, სავარაუდოდ ძვირადღირებული პროდუქციის გაყიდვები წლიურად 20-35%-ით, 180-220 მილიარდ ევრომდე შემცირდება. 2019 წელს პირადი ფუფუნების ბაზარზე გაყიდვები შეფასებულია 281 მილიარდ ევროთ. სავარაუდოდ გაყიდვები ამ დონეზე დაბრუნდება 2022-2023 წლებში. ამერიკის შეერთებულ შტატებში უმუშევრობის დონემ 14.7%-ს მიაღწია, რაც 1930 წლის შემდეგ ყველაზე მაღალი მაჩვენებელია. ამის შესახებ ინფორმაციას BBC ავრცელებს. გამოცემის მიხედვით აპრილში 20 მილიონზე მეტმა ამერიკელმა დაკარგა სამუშაო ადგილი. ჯერ კიდევ 2 თვის წინ უმუშევრობის დონე ქვეყანაში 3.9%-ს არ ცდებოდა, რაც ბოლო 50 წლის განმავლობაში ყველაზე დაბალი მაჩვენებელი იყო. გასულ კვირას ამერიკის შეერთებულ შტატებში უმუშევრობის შემწეობა 3.200.000-მა მოქალაქემ მოითხოვა. ყველაზე მაღალი მაჩვენებელი ამ მხრივ მარტის მეორე ნახევარში აღერიცხა, როცა უმუშევრობის კომპენსაცია ერთ კვირაში 6.900.000 ამერიკელმა ითხოვა. სინამდვილეში მე და მაიკლის საზღვაო ქვეითებში დავმეგობრდით. ხალხმა ეს არ იცის, მაგრამ სამხედროებისთვის ყავას სასიცოცხლო მნიშვნელობა აქვს. უბრალოდ ავღანეთში სამხედრო ყავას უსვამდით. როდესაც დისლოცირების ადგილიდან დავბრუნდით, ჩვენ ორივე ვაშინგტონელები ვართ. თქვით, რომ ყავის მოხალვის ბიზნესის ერთობლივად დაწყება სახალისო იქნებოდა. ეს დაახლოებით 6 წლის წინ იყო. ახლა ქალაქ ვაშინგტონში 12 ობიექტი გვაქვს. ყოველდღე ათასობით კლიენტი ყავს. COVID-19 დამანგრეველი იყო. ჩვენი კაფეების ნახევრის დროებით დაკეტვა მოგვიხდა. ამჟამად ბიზნესი 80%-ით არის შემცირებული. ჩვეულებრივ, ჩვენი კლიენტები მოდიან, ჩვენ მათ სახელებით ვიცნობთ, მოდიან და ფინჯან ყავას იღებენ. ახლა ეს აღარ ხდება. თუ მიმოიხედავთ, ყველა ვაჟინის ჩამოსხმა აქ ხდება: ვანილის, შოკოლადის, ჩაის ვაჟინის. ეს იმ სასმელებში გამოიყენება, რომელსაც ჩვენს კაფეებში ვთავაზობთ. ეს არის ჩვენი საქმე. ამდანად გარებით ვართ გარშემოთმული. ძალიან მაგარია, რომ სადეზინფექციო საშუალების გასაკეთებლად მას დანიშნულება შეუცვალეთ. ვაშინგტონში ამის უზარმაზარი ნაკლებობაა. მას თითქმის არავინ ამზადებს. ქალაქის მერი ბოუზერი დაგვიკავშირდა და გვკითხა, თუ შეგვეძლო ჩვენი ზოგიერთი დანადგარის მეშვეობით ქალაქის მთავრობისთვის ხელის სადეზინფექციო საშუალება დაგვემზადებინა. პირველი შეკვეთა 3800 ლიტრის სადეზინფექციო საშუალება ქალაქის მთავრობას უკვე მივაწოდეთ. სითხის დამზადება დაახლოებით 15 მარტს დავიწყეთ. ყოველდღიურად დაახლოებით 2400 ბოთლის ჩამოსხმას ვახდენთ და დღის ბოლოს მთელი პარტია უკვე გადის. ის სატვირთო მანქანაშია და ჩვენს კლიენტებთან მიდის. ვიმედოვნებთ, რომ გაყიდვების ზრდასთან ერთად რამდენიმე თვეში ეს მომგებიანი საქმიანობა იქნება. ეს სადეზინფექციო საშუალება კომპას სიცოცხლეს უნარჩუნებს. ამ ვითარებამდე 190 თანამშრომელი ყავდა და მათი 80%-ის დათხოვნა მოგვიხდა. ახლა 39 თანამშრომელი ყავს. ხელის სადეზინფექციო საშუალება ჩვენი ბრუნვის მოცულობის 1/3-დან 9-მდეა. ეს ყოველდღიურად უზარმაზარ გავლენას ახდენს ჩვენს კომპანიაზე და ქალაქ ვაშინგტონზე. როდესაც ყოველდღე რაღაც გაქვს გასაკეთებელი, უნდა გაიღვიძო, ჩაიცო და სამსახურში წახვიდე. ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ კიდევ უფრო მნიშვნელოვანია, რომ ეხმარები მეზობლებს, ჯანდაცვის მუშაკებს, რომლებიც ადამიანების ჯანმრთელობაზე, მათ სიცოცხლეზე ზრუნავენ. ამის შეგრძნება ძალიან სასიამოვნოა. ფიქრობ, როდესაც მომავალში უკან მოვიხედავთ, გვეცოდინება, რომ თემისთვის ჩვენი წილი საქმე გავაკეთეთ. ბევრი სხვა ბიზნესის მსგავსად ჩვენი გეგმების სრულად შეცვლა მოგვიხდა. სრულად უნდა შეგვეცვალა იმაზე ფიქრი, თუ რიცი გაკეთება გვმართებდა. სადეზინფექციო საშუალებას ამიტომ ამზადებთ. უეჭველია, 100%-ით დარწმუნებული ვართ, რომ გადავრჩებით.